ვინც ეკისრება პასუხისმგებლობა პარლამენტში მომხდარ ნგრევაზე, მშენებელს, თუმცა ვინც მშენებლობის, ვადების, დაჩქარებაზე, ბრძანებებს, გასცემს. ქუთაისის პარლამენტის ტერიტორიაზე მომხდარი უბედური შემთხვევის გამო, მშენებლების, სისხლის, სამართლის, პასუხისმგებლობის, საკითხზე თავად პრეზიდენტმა ისაუბრა, თუმცა მიხეილ არაფერი უთქვამს უსაფრთხოების წესების დარღვევის იმ ფაქტებზე, რომლის ინიციატორიც შესაძლოა თავად იყოს. დაუსრულებელი შენობების გახსნა სწორედ ხელისუფლების პირველი პირის სტილია. ვიდრე ქუთაისის პარლამენტის კედლის ჩამონგრევას მსხვერპლი მოჰყვებოდა, საქართველოს პრეზიდენტი საზოგადოებას დამკვირვებელი მშენებლობის ტემპებს ახსენებდა. ქუთაისში დამკვირვებელი მშენებლობა გვაქვს და პარლამენტი რო არ დაამთავრონ, მე ალბათ შეიძლება რამაზ ნიკოლაიშვილს ინფარქტი დაემართოს. იმის გამო, რომ ბევრ ჩინოვნიკს თავი გადაერჩინა და მინისტრის ინფარქტიც თავიდან აეცილებინათ, ახალი პარლამენტი პირველი სხდომისთვის სასწრაფოდ მოამზადეს. იმავე დღეს პრეზიდენტი ჩასაფრებულ ადამიანებს მომავალ საფრთხეზე ესაუბრა. რა თქმა უნდა, წყალით ჩამოაუცებათ, მათთვის ვინ ჩასაფრებულია, მინდა უთხრა. აუცილებლად შეიძლება რაღაცა ნაწილი სახურავის ქარმაც აიღოს კიდევაც. ეს აუცილებლად მოხდება. პრეზიდენტს არ დაუკონკრეტებია საქართველოს გარდა კიდევ რომელ ქვეყანაში მიიჩნევა აუცილებელ მოვლენად ახალაშენებული ქარწაღებული შენობები. სამაგიეროდ მესტიაში ყოფნისას სწრაფი მშენებლობების მიზეზი ახსნა. ქართველებმა გევისავლეთ სოფლიოში ერთ-ერთ ყველა სწრაფად აშენება, იმიტომ რომ გვეჩქარება. რევაზ მახვილოძე ტექნიკურ უნივერსიტეტში სტუდენტებს ასწავლის, რომ მშენებლობაში სისწრაფე არ შეიძლება. 50-წლიანი სამშენებლო სტაჟის მქონე ინჟინერი ყვება, რომ სიჩქარე ხარისხს ვნებს. შენობას გააჩნია თავისი შესრულების ციკლი. ისტორიულად ჩამოყალიბებულია ნორმები, დაგვირებებით და გაწერილია ნორმებში, რა სამუშაოს, რა პერიოდი ესაჭიროება. მაშინ პრეზიდენტს უსაფრთხოების არც იმ ნორმებზე უსაუბრია, რომელიც ექსპლუატაციაში ჯერ არ შესულ შენობაში სხდომის გამართვით თავად დაარღვია. სამშენებლო ნორმების დაცვა ევალება მშენებელს. ის არის ვალდებული, რომ უზრუნველყოს ისეთ რეჟიმში მშენებლობის განხორციელება, რომ გარეშე პირებს იქ შესვლის შესაძლებლობა არ ჰქონდეთ. მაგრამ თუ ვიღაცა მაინც შევიდა და მშენებლის ბრალის გარეშე მოხდა იმ ვინმეს შესვლა, მაშინ შესაძლებელია პასუხისმგებლობა მასზე გადავიდეს. 26 მაისს პრეზიდენტი უსაფრთხოების ნორმების დარღვევის გამო არავის დაუსჯია. სისხლის სამართლის კოდექსის 204 მუხლით ის ადამიანი დაიშჯება, ვისაც ქუთაისის პარლამენტის ჩამონგრეული კედლის გამო ბრალეულობას დაუმტკიცებენ.